დამტკიცებულებები და მსჯელობა აყვეთი ღონისძიების შეფარდებაზე. გიორგი ჭანტურაიას სასამართლო პროცესი. დატბორილი სახლები და დაზიანებული შიდა გზები, უამინდობა აჭარაში. ერთ დღეში 10 თეთრიანი გაუფასურება, ეროვნული ვალუტის კურსი მატულობს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე. ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. არჩილ ტატუნაშვილის წამებასა და გარდაცვალებას შორის მიზეზშედეგობრივი კავშირი დადგენილია. მოამბემ დღეს ექსკლუზიურად მოიპოვა სამხარაული სახელობის ეროვნული ბიუროს მიერ ჩატარებული დასკვნა, სადაც წერია, რომ ტატუნაშვილის სხეულზე არსებული დაზიანებები უნდა შეფასდეს როგორც სიცოცხლისთვის სახიფათო მძიმე სახის დაზიანება, რასაც შედეგად მოჰყვა სიკვდილი. აღნიშნულ დოკუმენტაციას ადვოკატები სტრასბურგში წარადგენენ. გარდაცვალების მიზეზი ყოველთვის ხდება რაიმე სასიცოცხლო ფუნქციის, ასე ვთქვათ, მოშლა და დისფუნქცია, აღუდგენელი, რომლის აღდგენად შეუძლებელია. და სწორედ, მაგრამ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ძირითადი გარდაცვალების მიზეზი. გარდაცვალების მიზეზი, რა თქმა უნდა, ამ ექსპერტიზის დასკვნით გახდა მწვავე უკმარისობა გულის, მაგრამ გულის მწვავე უკმარისობა გამოიწვია წამება. არის მოწმეთა ჩვენებებით საქმეში, ეს ადამიანი იყო სრულიად პრაქტიკულად ჯანმრთელი. სიტყვა წამება არ არის ნახსენები, თუმცა აღწერილია ეს მრავლობითი დაზიანება, თავისი რომ სხვადასხვა ბლაგვის საგნის ზემოქმედებით არის და არაერთჯერადი ზემოქმედებით მიყენებული, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ სამხარაულის ექსპერტიზა ვერ იყენებს იმ საერთაშორისო ინსტრუმენტებს, ეს არის სტამბოლის პროტოკოლი, რომელიც ზუსტად მოწოდებულია წამების ფაქტების სამედიცინო ექსპერტიზისათვის. კომისიურ დასკვნას ამზადებს ცენტრი ემპათიაც, რომელიც თვის ბოლომდე მზად იქნება. მოამბესთან ცენტრის ხელმძღვანელი წინასწარ ყვება თუ რა ჩაიწერება მათ დასკვნაში. ჭიჭკარიანის განცხადებით საუბარია წამების სხვადასხვა მეთოდების გამოყენებაზე. ჩვენ დასკვნაში იქნება აქცენტი გაკეთებული არა მარტო ფსიქოემოციურ სტრესზე, არამედ ტკივილით გამოწვეულ შოკზე ელემენტარულად, იმიტომ რომ ისეთი მძიმეა დაზიანებები, რომელიც მას მიადგა, მძიმეა წამების მეთოდები, რომლებიც გამოყენებული იქნა ამ წამების დროს. რა მეთოდებზეა საუბარი? სპეციალური წამების მეთოდებზე, რომელიც იწოდება მაგალითად ერთ-ერთი ესეთი არის ფალანგა. და ასე შემდეგ, ფალანგა ნიშნავს მაგალითად ფეხის მტევნებზე ადამიანის და ბლაგვის საგნით დარტყმას იმ დროს, როდესაც დაფიქსირებულია ფეხები, იმიტომ რომ აღწერილობაშიც დაზიანებების და ასე ვთქვათ ფოტოდოკუმენტირებულ დაზიანებებშიც მაგალითად ეს მეთოდი ასე ვთქვათ იკითხება. იმდენად ძლიერი იყო ეს შოკის მდგომარეობა, შოკის რეაქცია, ფსიქოფიზიკური შოკის რეაქციას დავარქმევდი მე, რომ მას მოყვა საკმაოდ სწრაფად სიკვდილი. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე გიორგი ჭანტურიასთვის ამ წუთებში აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობენ, რა მტკიცებულებები დევს საქმეში და როგორია დაცვის მხარის განცხადება. თეონა ხუბულავა საქმის დეტალებს ახლა ღია ეთერში მოგვიყვება. თეონა, ხომ არ დასრულებულა სხდომა, რა ახალი ინფორმაცია გაქვს შენ? ლიზა, ჯერჯერობით სხდომა არ დასრულებულა, სწორედ ამ წუთებში მხარეები აყენებენ საკუთარ შუამდგომლობებს რუსთავის საქალაქო სასამართლოში, თუმცა ვიდრე საქმის პროკურორები უშუალოდ სასამართლოს სხდომაზე იტყოდნენ საკუთარი პოზიციის შესახებ, სხდომის დაწყებამდე მათ ჩვენთან განმარტეს, რომ ისინი ითხოვენ გიორგი ჭანტურიასთვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას. ამის მთავარი საფუძველი კი არის ის, რომ გამოძიების ფარგლებში, როგორც საქმის პროკურორებმა განმარტეს, გამოიკვეთა არაერთი ახალი მტკიცებულება, მათ შორის ყურადღება გაამახვილეს პირველ რიგში ფარულ აუდიო ჩანაწერებზე და უკვე შემდგომ მოწმეების ჩვენებებზე, რაც არის საკმარისი იმისათვის, რომ მათ შეძლონ არსებითი განხილვის ფარგლებში დაამტკიცონ წარდგენილი ბრალი და ასევე საკმარისი იმისათვის, რომ აღკვეთი ღონისძიების სახით მას შეეფართოს ყველაზე მძიმე ფორმა პატიმრობა. საქმეზე არის როგორც მოწმეთა ჩვენებები, ასევე ღია და ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებები, რომელსაც ბრალდების მხარე გააჟღერებს სასამართლოზე და დაასაბუთებს, რომ გამოყენებული იქნეს უპირობოდ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა.
რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი ითხოვენ, რომ აღკვეთი ღონისძიების გარეშე დარჩეს გიორგი ჭანტურია, თუმცა უკიდურეს შემთხვევაში ასევე ითხოვენ, რომ თუ კი აღკვეთი ღონისძიების გარეშე არ დატოვებს მას მოსამართლე, შეეფარდოს 10,000 ლარიანი გირაო. რაც შეეხება მტკიცებულებებს, საქმეში არსებულ მთავარ მტკიცებულებას აუდიო ჩანაწერს, როგორც საგამოძიებო უწყება აცხადებს, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება, ამასთან დაკავშირებით დაცვის მხარეც და ოჯახის წევრებიც ამბობენ, რომ ჯერ არის დასადასტურებელი, არის თუ არა ავთენტურია ეს ჩანაწერი და რაც შეეხება მოწმეების ჩვენებებს, საქმეში არსებულ ყველა მტკიცებულებას დაცვის მხარე არ ენდობა. თუ კი რეალურად აღნიშნული ვიდეო, აუდიო ჩანაწერი საქმეში არსებობს, მაშინ მათთვის უნდა წარმოედგინათ სასამართლოში. მოსმენებთან დაკავშირებით არსებობს განჩინებები გარკვეულწილად, თუმცა აღნიშნული მოსასმენი აპარატი როდის იყო დამონტაჟებული, როდის არის აღნიშნული ვიდეო მასალა გადაღებული და დამონტაჟებული, ასევე ის რომ მარიამ ჭანტურია ამბობს, რომ ეს არის დამონტაჟებული, მას აღნიშნული საუბარი არ ქონია, არ შემდგარა აღნიშნული საუბარი არავისთან და ეს არის ფალსიფიცირებული. ყველაფერი შეიძლება დააბრალოთ გიორგი ჭანტურიას, მაგრამ ადამიანს ვერასდროს ვერ მოკლავდა. ეს არის გამორიცხული. უკვე 1 საათზე მეტია მიმდინარეობს ხდომა, რომელზეც რუსთავის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მსჯელობს აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე. ჯერჯერობით დაცვის მხარემ და პროკურორმა წარმოთქვეს საკუთარი შუამდგომლობები, თავად ბრალდებულს გიორგი ჭანტურიას ჯერ საკუთარი სიტყვის უფლებით არ უსარგებლია. მადლობა თეონა. თეონა ხუბულოვა საუბრობდა ღია ეთერში საქმის დეტალებით. აჭარის სანაპირო ზოლში ინტენსიური წვიმა ამ დროისთვის შეწყდა, თუმცა განსაკუთრებით უხვი ნალექი ბათუმის, ქობულეთსა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებში მოვიდა. დაიტბორა ეზოები, საცხოვრებელი სახლები, კომერციული ობიექტები. ძლიერი წვიმის შედეგად ავტომანქანებით გადაადგილებაც შეფერხებული იყო. და რა ხდება ამ დროისთვის აჭარაში, ბოლო ცნობებს მერაბ წულუკიძე გაგვაცნობს, ახლა მოამბის ეთერში. ბათუმში ინტენსიური წვიმა რამდენიმე საათის წინ შეწყდა, თუმცა ამ წუთებშიც ასე გამოიყურება 26 მაისისა და ბესიკის ქუჩების კვეთა. აქ პრაქტიკულად მთელი კვარტალი არის დატბორილი. გუშინ გვიან ღამით დაიწყო წვიმა და დღეს დილის განმავლობაში იყო კოკისპირული წვიმა, რამაც ანალოგიური სიტუაცია შექმნა ბათუმის რამდენიმე ქუჩაზე, თუმცა ეს არის ყველაზე კრიტიკული ობიექტი. მერიისა და საგანგებო სიტუაციათა სამსახურის ბრიგადები ქალაქის სხვადასხვა უბანში ახორციელებენ ამოტუნგვით სამუშაოებს, თუმცა ამ დრომდე კრიტიკულია სიტუაცია, სწორედ ამ ტერიტორიაზე მოსახლეობის ნაწილი წყლის გამო სახლებიდან გამოსვლასაც კი ვერ ახერხებს. ვაკეთებთ, ვარემონტებს, არავინ არაფერს არ გვაძლევს, არ გვიხდის, მაინც გაფუჭდება. ეხლა შამოვა ერთი პატარა წვიმა და კიდე ისე შამოვა. და მას ყველაფერს გააფუჭებს, წყალი ამოდიოდა უყურე ახლა რომ გაწვიმდეს ერთი წვიმა ხო? Короче, მე არ ვიცი რა გვეშველება. ხდება მაქსიმალურად ძირითადი ხაზებიდან ქაჩვა წყლის იმისთვის, რომ არხებმა უფრო მეტი წყალი მიიღონ და წყლის დონე რაც შეიძლება სწრაფად დავარდეს. როგორც კი წყლის დონე დავარდება, მთელი ტექნიკა გადმოვა მოსახლეობასთან და მოხდება შესული წყლის სარდაფებიდან თუ პირველი სართულიდან ამოქაჩვა. ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ კომპენსაციის გაცემას მოსახლეობაზე, იმიტომ რომ ერთგვარად მაინც შეუმსუბუქოთ ის ზარალი და ის ზიანი, რომელიც სტიქია მიაყენა. უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა მთელი აჭარის ზღვისპირეთში, პრობლემები შეიქმნა როგორც ბათუმში, ასევე ხელვაჩაურსა და ქობულეთში, დაიტბორა საცხოვრებელი სახლები, ასევე ეზოები, განვითარდა ბევრგან მეწყრული პროცესები. დილით 1 საათის განმავლობაში პრაქტიკულად პარალიზებული იყო ბათუმი-ქობულეთის ცენტრალური ავტომაგისტრალი. შეზღუდვა გამოიწვია იმან, რომ მახინჯაურის ცენტრი დაიტბორა, რის გამოც გადაადგილება პრაქტიკულად იყო შეუძლებელი, შეიქმნა რამდენიმე კილომეტრიანი საცობები და მოძრაობა მას შემდეგ განახლდა, როდესაც საპატრულო ეკიპაჟებმა მერის სამსახურებთან ერთად მოახერხეს ჩახერგილი სანიაღვრე არხის გაწმენდა. წვიმის შედეგად დაბუქდა წყალი გასასვლელზე, რომ გაატარა. და
ზღვაზე დასასვენებლად ჩამოვედი და რამდენიმე დღეა წვიმს. რუჯის მიღება ვერ მოვასწარი. იქ დიდი საცობი ალბათ 3 კილომეტრის სიგრძის იქნება. გავლა მინდოდა და ვერ შევძელი. ვიცდი, იმედია კომუნალური სამსახური ამ პრობლემას გაუმკლავდება. ხედავ რომ მუშაობენ და ყველაფერი კარგად იქნება. დასვენება არ ჩაგვეშლება. სადღაც ნახევარი 40 წუთია, რაც არის საცობი, დახურული არის ლუკი და ბათუმის წყალი მუშაობს, გაიხსნება უახლოეს 10-15 წუთში სრულად აღდგება მოძრაობა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ სტიქიის შედეგად განვითარებული შედეგები მაქსიმალურად იყოს ლიკვიდირებული. ასევე მთლიანად სამსახურები მუშაობენ იმისათვის, რომ მოხდეს ყველა ზარალის ფიქსაცია. შესაბამისი სამსახურების მიერ არის წარმოდგენილი ინფორმაცია, რომ სანიაღვრეს სისტემა, საკანალიზაციო სისტემა მუშაობს გამართულად. როგორც გითხარით, ბათუმში ამ წუთებში უკვე გამოიდარა, თუმცა სიტუაცია უცვლელია, როგორც გითხარით, 26 მაისისა და ბესიკის ქუჩების კვეთაში, აქ წყლის დონე ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალია. ბათუმიდან ბოლო დეტალები გაგვაცნო მერაბ წულუკიძემ. უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა სამეგრელოში. სცენაკში დატბორილია ქუჩები, ათეულობით ოჯახს გაუნადგურდა საყოფაცხოვრებო ნივთებით ტექნიკა. ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ და ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ, განსაკუთრებით მძიმე ვითარებაა მშვიდობისა და ჭავჭავაძის ქუჩებზე. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს პრობლემა ყოველი წვიმის დროს იქნება. ისინი სანიაღვრე არხების გაუმართავობაზე მიუთითებენ. საწრეთი არხები არაა საერთოდ და რა უნდა გაკეთდეს? უბრალოდ მოწვიმს და ქუჩაში ვერ გაივლის. სასალფეხო გზა დატბორილია. თუშეთის მიმართულებით ტრანსპორტის მოძრაობა აღდგენილია. გზაზე ჩარჩენილი 4 ავტომობილის მგზავრები კი რეინჯერთა სახლში არიან დაბინავებული. ფშაველი ომალოს გზაზე ფერდობებიდან ჩამოშლილი მიწაყლდის გაწმენდითი სამუშაოები მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. თუშეთის მიმართულებით გზა გუშინ საღამოს ძლიერი წვიმის შედეგად კლდის ჩამოშლის გამო რამდენიმე ადგილას იყო ჩაკეტილი. გუშინდელი ძლიერი წვიმის შედეგად ჩამოიშალა რამდენიმე ადგილზე მეწყერი, რომელიც დილას 5 საათიდან აღდგენილი იყო გაწმენდითი სამუშაოები და 7 საათისკენ უკვე გაიხსნა საავტომობილო გზა. ანუ დარჩენილი არავინ აღარ არის თუშეთის გზაზე და ჩვეულებრივ გადაადგილდებიან როგორც თუშეთიდან, ისე კახეთიდან ავტომობილები. სტიქიის შედეგებს ითვლიან ახმეტაშიც. მერიაში შექმნილია სპეციალური კომისია მიყენებულ ზარალს სწავლობს. სეტყვამ ნიაღვარმა განსაკუთრებული ზარალი სოფელ საკობიანოს მიაყენა. სეტყვა, რომელიც რამდენიმე წუთს გაგრძელდებოდა, ვენახები, ხეხილის ბაღები და საკარმიდამო ნაკვეთების დიდი ნაწილი გაანადგურა. თითქმის ანალოგიური მდგომარეობა პანკისის ხეობის სოფლებშიც. სოფელ მატანში შიდა საუბნო გზები დაზიანდა. რა ფორმით მოახერხებს ხელისუფლება დახმარებას, ეს ზარალის დათვლის შემდეგ გაირკვევა. იმდენი წიწაკა დავთესე, რომ გავყიდიო, თქვი, რომ საარსებო წყარო რაღაცა გქონდეს, სულ ყველაფერი სულ გატიალდა, სულ მიწაზე გაასწორა სულ ყველაფერი და დავჩით ესე ღმერთი სინაბრები. ვიყავით ადგილზე, დავათვალიერეთ თვლიან პანკის ხეობის სოფლები, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ სოფელ ომალოს ნახევარი დასახლებით მაღაში მყოფი საკარმიდამო ნაკვეთებში არსებული ხეხილის ბაღები არის დაზიანებული. თითქოს მატენის მხარე და საკობიანოს მხარეს მოხდა ვენახის ამ შემთხვევაში ყოველთვის დაზიანება. კონსულტაციები უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატზე პრეზიდენტის მრჩეველები დღეს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. იმსჯელეს კრიტერიუმებზე, რომლის მიხედვითაც უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარე უნდა შეირჩეს. შეხვედრები დაგეგმილია პოლიტიკურ წრეებთან, სახალხო დამცველთან და ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლებთანაც. გიორგი მარგველაშვილი უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობაზე კანდიდატს სავარაუდოდ სექტემბერში კონსულტაციების დასრულების შემდეგ დაასახელებს. კონკრეტულ კანდიდატებმა და გვარებმა სახელებმა არ გაიჟღერა, თუმცა გაჟღერდა ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესს ჰქონდას ნდობა, ჩართულობა, გამჭვირვალობა, სწორად იქნეს გააზრებული ის პრობლემატიკა, რაც უდგას ქართულ მართლმსაჯულებას და აი აქედან გამომდინარე იმ საკანონმდებლო ჩარჩოს გათვალისწინებით, რაც დადგენილია უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატთან დაკავშირებით, კიდევ რაღაცა დამატებითი მოთხოვნები ახლდეს ამ პროცესს და დასახელებული იქნეს საბოლოო ჯამში ღირსეული კანდიდატი.
ლარი ერთ დღეში რამდენიმე ერთეულით გაუფასურდა სავალუტო ჯიხურებში ამ დროისთვის $1 შეძენა 2 ლარა და 55 თეთრადაა შესაძლებელი. კომერციულ ბანკებში კი ფასი 2 ლარსა და 60 თეთრს შორის მერყეობს. მიზეზი თურქეთსა და რუსეთში არსებული ვითარება. თურქული ლირა, რუსული რუბლი ასევე გაუფასურდა, რასაც გავლენა აქვს საქართველოსაც. ბლუმბერგის მონაცემებით დოლარის კურსი 2 ლარი და 55 თეთრია. გუშინდელი მონაცემებით კი დოლარის ფასი 2 ლარი და 46 თეთრი იყო. მნიშვნელოვანია, რომ გაცვლითი კურსი ლარსა და ჩვენ ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებს შორის, მათ ეროვნულ ვალუტებს შორის იყოს თანხვედრაში და ისინი არ გარბოდეს სხვადასხვა მიმართულებით. პირობითად ვთქვათ, რუსეთი, როდესაც რუსული რუბლი უფასურდება, ეს ერთი მხრივ კარგია, რომ ჩვენ იმპორტი გვიაფდება, მაგრამ ცუდია, რომ ჩვენი ექსპორტი ძვირდება იმ ქვეყანაში. ძალა ერთობაშია საარჩევნო ადმინისტრაციის ფორმირების პროცესი ეხმაურება და კადრების ნეპოტიზმის ნიშნით შერჩევაზე საუბრობს. გიორგი ვაშაძის ინფორმაციით საარჩევნო ოლქების დაკომპლექტება ქართული ოცნებისა და სუსის წარმომადგენლების ოჯახის წევრებით ხდება. გიორგი ვაშაძე ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჟვანიას მოუწოდებს განმარტოს 76 საარჩევნო ოლქიდან რატომ მოხდა 70-ში კადრების აყვანა გასაუბრების გარეშე. ვაშაძის აღნიშნულ განცხადებას უკვე გამოეხმაურა დედაქალაქის მერი კალაძე მას ცესკოს დისკრედიტაციის მცდელობაში ადანაშაულებს. თბილისის საბურთალოს რაიონში დამოუკიდებელ წევრად დაინიშნა მაია ფეკვიაშვილი, რომელიც არის წანისის ოლქის თავმჯდომარის მეუღლე. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ქალბატონმა თამარ ჟვანიამ თელავში დანიშნა საკუთარი მაზლისწოლი ლეილა სიბაშვილი. მესტიის სუსის ხელმძღვანელმა ლენტეხში დანიშნა საკუთარი მეუღლე ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ წევრად და მოუწოდო ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და უთხრა, რომ არც ერთ ხმას არ გადაყალბებინებთ. ის, რასაც თქვენ აპირებთ ამ არჩევნებზე, არ გაგივათ. მათი მცდელობა არის, რომ დისკრედიტაცია მოახდინონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიის, რაც ნამდვილად არ გამოვა და ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის ყველა არჩევნების წინ, ისინი ამას ცდილობენ, წარმოადგინონ თუ რაიმე ფაქტები არსებობს ამასთან დაკავშირებით. მოყვება შესაბამისი რეაგირება კანონის ფორმით. ზაზა სარალიძემ და ელისო კილაძემ მთავარ პროკურატურაში განცხადება შეიტანეს. სარალიძე და კილაძე ითხოვენ გამოძიების დაწყებას 5 აგვისტოს აეროპორტში მომხდარ ფაქტზე. მათი თქმით ისინი საზღვარგარეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დავალებით არ გადაუშვეს. გერმანიაში ვიზიტზე ზაზა სარალიძე, ელისო კილაძე და მალხაზ მაჩალიკაშვილი ერთად მიემგზავრებოდნენ, მათ საზღვარზე გაჩერების მიზეზად ტერორისტულ ორგანიზაციასთან კავშირი დაუსახელეს. შევიტანოთ განაცხადი პროკურატურაში, რომ დაიწყო გამოძიება და დაადგინონ, ვის აწყობდა ეს ფაქტი, ჩვენი მოშორება და არა მარტო ჩვენი მოშორება, მთელი ქვეყნის რეპუტაციის შენახვა საერთაშორისო მასშტაბით. ბიზნესმენი რამაზ ახვლედიანი მთავარი პროკურორისგან ლისის ტბაზე უძრავი ქონების წართმევის საქმეზე დაზარალებულად ცნობას ითხოვს. ახვლედიანი განმარტავს, რომ ქონების წართმევის საქმე ადმინისტრაციული დავა უზენაეს სასამართლოში მიმდინარეობს, მაგრამ სანამ პროკურატურა გამოძიებას არ დაასრულებს, არ დადებს დასკვნას, რომ მას ეს ქონება 2006 წელს ზალით დაათმობინეს, მანამდე უზენაეს სასამართლოში მათთვის სასარგებლო განაჩენი არ დადგება. ახვლედიანის უფლებადამცველი პროკურატურისგან ასევე მამუკა ხაზარაძის თვალსაც ითხოვს, რომელიც ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიის განვითარებაში ახვლედიანის ბიზნეს პარტნიორი იყო და მისი თქმით ჩამორთმეული ქონება სწორედ მამუკა ხაზარაძის კომპანიას გადაეცა. ვთხოვდი, რომ გამოეძიებინათ ეს საქმე, მიეცათ მისთვის კვალიფიკაცია და სიმართლის დადგენის შემთხვევაში ჩემთვის მოენიჭებინათ დაზარალებულად ცნობა, რაც დღესდღეობით არ შესრულებულა და მათი პასუხი არის ერთადერთი მიმდინარეობს გამოძიება. რამაზ ახვლედიანი უშედეგოდ მოითხოვს სამართლიანობის აღდგენას ლისის ტბის წართმევის საქმესთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული პოლიტიკური და ბიზნეს ინტერესები. პროკურატურის ძალისხმევა ლისის ტბის საქმეზე ჭეშმარიტების დადგენის მიმართულებით არის არასაკმარისი.
ბასიანი მოსკოვში დაგეგმილ Red Bull-ის ფესტივალში მონაწილეობას აღარ მიიღებს. განცხადება კლუბის Facebook გვერდზე რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. გადაწყვეტილების მიზეზი კი საზოგადოებრივი პროტესტი გახდა, რომელიც მოსკოვში რეზიდენტების დაგეგმილ ჩასვლას მოჰყვა. კლუბის დამფუძნებლები განმარტავენ, რომ Red Bull-ის მუსიკის ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად ისინი მიეწვიის როგორც სისტემასთან ბრძოლისა და გამარჯვების სიმბოლო, რადგან რუსეთსა და პუტინის რეპრესიულმა რეჟიმმა მოსკოვში არაერთი კლუბი დახურა. რუსეთი ოკუპანტია, სწორედ ამ სახელწოდების სტიკერები გააკრეს აღნიშნულ განცხადებამდე ღამის კლუბ ბასიანის შესასვლელთან ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა. ამ ფორმით ბასიანის მიერ რუსეთში დაგეგმილი ღონისძიება მათ გააპროტესტეს. ბასიანის ხელმძღვანელობისგან შეცდომის აღიარებაც მოითხოვეს და შეახსენეს, რომ ქვეყანა, სადაც ისინი გეგმავდნენ წასვლას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების 20%-ის ოკუპირება მოახდინა. რამდენიმე თვის წინ სწორედ ბასიანიდან დაიწყო საპროტესტო ტალღა, ახალგაზრდების საპროტესტო ტალღა, რომელიც მიზნად ისახავდა ბრძოლას ზალადობის წინააღმდეგ და ამავდროულად იცავდა თავისუფლებას. დღეს ბასიანი აკეთებს რადიკალურად განსხვავებულ ნაბიჯებს და მიდის დასაკრავად ქვეყანაში, რუსეთში, რომელიც პირდაპირ ზალადობს ჩვენზე და უშუალოდ ის ქვეყანა გვართმევს თავისუფლებას. შესაბამისად, ასეთი ფაქტი ჩვენთვის არის მიუღებელი და მოვითხოვთ ბასიანის ხელმძღვანელობისაგან შეასრულოს ჩვენი მოთხოვნები. პირველ რიგში გამოიჩინოს ეროვნული ღირსება და შემდეგ უკვე გააუქმოს დაანონსებული ივენთი, რომელიც სექტემბერში უნდა ჩატარდეს რუსეთში. იმ კლუბისთვის, რომლისთვისაც ახალგაზრდები, მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იბრძოდა, რომ კლუბს ქონოდა თავისუფლება, ასეთი ორგანიზაციისაგან მინიმუმ შეურაცხმყოფელია ჩვენთვის და სხვა ახალგაზრდებისთვის მსგავსი ქმედება. და სწორედ ჩვენი მოთხოვნა და სურვილი და საზოგადოების დიდი ნაწილის მოთხოვნა და სურვილი არის ის, რომ ბასიანმა გააუქმოს თავისი ივენთი. თავდაცვის მინისტრმა ღირსეული პარტნიორის სასწავლო უბნები მოინახულა. შავი ქორის ვერტფრენით სასწრაფო უბნების დათვალიერება გახდა შესაძლებელი. ვერტფრენში იმყოფებოდნენ ასევე საერთაშორისო სასწავლებლის ქართველი და ამერიკელი ხელმძღვანელები. საველე ჰოსპიტალიდან ლევან იზორია გენერალური შტაბის უფროსთან ერთად გერმანულ ქვეითთა ბრიგადის სწავლებას მე-11 პოლიგონზე დაესწრო. Time to make this orders. ამ სწავლებების ფარგლებში ჩვენი თავსებადობა ნატო სტანდარტებთან უფრო მაღლდება, კომუნიკაცია მრავალეროვნულ ტიპის სწავლებებში სხვადასხვა სტრატეგიულ პარტნიორებთან უფრო ღრმავდება. და პროფესიონალიზმი და თავდაცვის შესაძლებლობები ჩვენი ქვეყნის უფრო ძლიერდება. ასე რომ ჩვენ მომავალშიც მსგავს სწავლებებს უფრო მეტი ინტენსივობით გავაგრძელებთ. ჩვენი ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის დონე მკვეთრად არის გაზრდილი. ამ შეფასებას აკეთებს ასევე ჩვენი ამერიკელი და გერმანელი პარტნიორები. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა სწავლების დროს კომბინირებულ სწავლებას, კომბინირებული შეიარაღებით სწავლების პრაქტიკულ ნაწილს. ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ ტობა ვარჩხილზე ტურისტების იძულების მცდელობისთვის დაკავებულ მამაკაცს 10 თვით პატიმრობა მიუსაჯა. მოსამართლე შოთა ბიჭიას გადაწყვეტილებით ბრალდებული 3 თვეს საპატიმროში გაატარებს, 7 თვეს კი პირობით მსჯავრს მოიხდის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებული იმ კარავში შეღწევას ცდილობდა, სადაც ტურისტები იმყოფებოდნენ. ხობის კულტურის სახლში, რომლის რეაბილიტაცია მაისში დასრულდა, ჭერის ნაწილი ჩამოინგრა. შემთხვევა გაზეთ ხობის მოამბის რედაქციის ოთახში მოხდა. სარემონტო სამუშაოებისთვის 850,000 ლარი დაიხარჯა, როგორც თანამშრომლები აცხადებენ, ჭერის ჩამონგრევა სამუშაო საათებში მოხდა, თუმცა არავინ დაშავებულა. მერის ინფორმაციით, სამუშაოების შეპესე კომპანიონმა შეასრულა, რომელსაც ხარვეზების გამოსწორების ვალდებულება აქვს. არც ერთი თანამშრომელი არ დაზიანებულა. ჩვენ ნახეთ, როგორ ჩამოცვივდა ის, აქ ვიყავით ყველანი. საშინელი წვემა იყო, ამას რა შეაჩერებდა? ვერც ერთი სახურავით გნებავთ და სხვა რამე, ამას ვერ შეაჩერებდა. არსებობს მშენებელი კომპანია, რომელსაც თავისთავად ხელშეკრულება არის გაფორმებული და ამ ხელშეკრულების საფუძველზე მას აქვს ვალდებულებები და ეს ვალდებულება არის, რომ თუ რამე ხარვეზი მიღება ჩაბარების შემდეგ აღმოჩნდება, ის ვალდებულია, რომ მოახდინოს მისი გამოსწორება და უახლოეს დღეებში მოხდება. საერთაშორისო კონფერენცია ბათუმში ღონისძიებაზე სტუმრებს ბლოკჩეინ სახელმწიფოს კონცეფცია გააცნეს და ამ სახელმწიფოს პასპორტებიც უფასოდ გადაესცეს.
ბლოკჩეინ სახელმწიფო რამდენიმე თვის წინ შეიქმნა სახელმწიფოს მართვის სისტემა მთლიანად ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზე არის აგებული. საქართველოსთან დეცენტრალურიონის უკვე 30-ზე მეტი მოქალაქე ხავს. ეს ნამდვილად ისტორიული მოვლენა არის კაცობრიობის განვითარების შემდგომი ეტაპი არის დეცენტრალურიონი, რომელიც გახლავთ პირველი მსოფლიოში ბლოკჩეინ სახელმწიფო აბსოლუტურად დეცენტრალიზებული, სადაც ყველა ურთიერთობა არის დაფუძნებული ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ არასამეწარმეო იურიდიული პირი მედია აკადემია დააფუძნა, რომლის აღმასრულებელ დირექტორად დავით კაკაბაძე დაინიშნა. კომისიაში აცხადებენ, რომ მედია აკადემიის დაფუძნება ქვეყანაში მედია წიგნიერების ხელშეწყობასა და განვითარებას ისახავს მიზნად. შეგახსენებთ, რომ მაუწყებლობის შესახებ და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად მედია წიგნიერების განვითარებისა და ხელშეწყობის ფუნქცია კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას 2017 წლის ბოლოს საქართველოს პარლამენტის მიერ კანონში შეტანილი ცვლილებების შედეგად დაეკისრა. საპრეზიდენტო კანდიდატად დავით უსუფაშვილის დასარეგისტრირებლად ცესკოში განაცხადი უკვე შევიდა. უსუფაშვილს ერთობლივ კანდიდატად შენების მოძრაობა თავისუფალი დემოკრატები და ეროვნული ფორუმი წარადგენენ. ამ დროის მონაცემებით განაცხადი 12 სუბიექტს აქვს გაკეთებული. სხვა მსურველებს საბუთების შეტანა 8 სექტემბრამდე შეუძლიათ. საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით პროცედურები დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კიდევ ერთხელ განმარტეს. ჩვენ შევიტანეთ სარეგისტრაციო განაცხადი. ამ შემთხვევაში ამაში არის ჩართული როგორც რამდენიმე პარტია, თავისუფალი დემოკრატების ეროვნული ფორუმი, შენების მოძრაობა თავისთავად და ცალკეული პირები. ჩვენ დღეიდან დავიწყებთ უკვე ხელმოწერების შეგროვებას, იმ კანონით გათვალისწინებული ხელმოწერების რაოდენობა, რათა საბოლოო რეგისტრაცია გახდეს. კანონმდებლობის თანახმად არჩევნების დღემდე არაუგვიანეს 50 დღისა რეგისტრირებულ პარტიას ან საინიციატივო ჯგუფს აქვს უფლება განცხადებით მომართოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ამის შემდეგ იწყება ხელმოწერების შეგროვების პროცედურები. კანონმდებლობის თანახმად საარჩევნო ადმინისტრაცია შეამოწმებს ამ ხელმოწერებს, ხოლო კანდიდატების რეგისტრაციის ბოლო ვადა არის არჩევნების დღემდე არაუგვიანეს 30 დღისა. დაკავება დიდი ოდენობით ოქროს ნაკეთობების კონტრაბანდის ფაქტზე. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა 3 პირი პასუხისგებაში მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოში მალულად შემოიტანეს დიდი ოდენობით 2 კილოგრამამდე არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული ოქროს ნაწარმის საერთო საბაჟო ღირებულება 100.000 ლარს აღემატება. ბრალდებულებმა საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოში მალულად შემოიტანეს დიდი ოდენობით 2 კილოგრამამდე არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებული ოქროს ნაწარმის საერთო საბაჟო ღირებულება 100.000 ლარს აღემატება. თბილისში მიმდინარე გზის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციის სამუშაოები დაათვალიერა დედაქალაქის მერმა. პროექტის ფარგლებში სარეაბილიტაციო არეალში არსებული საავტომობილო გზის რეაბილიტაცია რეკონსტრუქციის სამუშაოებია დაგეგმილი. გზის სავალ ნაწილზე მოეწყობა ორფენიანი ასფალტბეტონი საფარი, ახალი სანიაღვრე სისტემა და გზის ორივე მხარეს მოწესრიგდება ტროტუარი. ასევე ახლით შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციების ქსელები. ტროტუარზე განთავსდება სკამები და ასევე შესაბამისი საჭირო შეზღუდული შესაძლებლობების პირთათვის ადაპტირებული გადასასვლელი. საუბარია მიროტაძის, პეკინის, კოსტავას და ჭაბუკიანის ქუჩებზე. GVP-მ დაიწყო თავის სამუშაოების განხორციელება, რომ მიწისქვეშ არსებული კანალიზაცია იქნეს მთლიანად მოგვარებული და რეაბილიტირებული. შემდგომი ეტაპი არის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, ეს არის გზის საფარი, ეს არის განათების ბოძები და სადენები, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი მიწის ქვემოთ ჩავა. ასევე მოეწყობა ავტობუსებისთვის სპეციალური სავალი ზონები ორივე მხარეს. სრულად პროექტის დასრულება იგეგმება სექტემბრის თვეში, სასწავლო პერიოდის დაწყებამდე ყოველ შემთხვევაში სავალი ნაწილი სრულად დამთავრებული იქნება. რაც შეეხება სამუშაოების მოცულობას, კოსტავას ნაწილი დაახლოებით 3.5 მილიონის ლარის კონტრაქტის ფარგლებში კეთდება, თუმცა აღსანიშნავია, რომ მიმდებარე ქუჩების კეთილმოწყობაც იგეგმება.
ნაძალადევში მეჯვრისხევის ქუჩაზე და სააკაძის პირველ შესახვევში საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდა. მოეწყო ბორდიური ტროტუარი და გზის სავალ ნაწილზე დაიგო ორფენიანი ასფალტის საფარი. ბოლო ეტაპის საგზაო სამუშაოებს ნაძალადევის რაიონის გამგებელი თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად გაეცნო. სამუშაოების საკონტრაქტო ღირებულება 112.248 ლარია. პროექტი ნაძალადევის რაიონის გამგეობის დაფინანსებით განხორციელდა. საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდა ორმის სამარხზე, მეჯვრისხევის და სააკაძის ქუჩის შესახვევზე. მოსახლეობის მხრიდან წლების განმავლობაში მოთხოვნა იყო საკმაოდ დიდი. ამ პროექტის დასრულების შემდეგ მოსახლეობა ისარგებლებს კეთილმოწყობილი ქუჩებით. ტორპედოს გამარჯვება ევროპის ლიგაზე. ქუთაისის ტორპედომ ევროპის ლიგის მესამე საკვალიფიკაციო ეტაპზე კუკეში 5-2 დაამარცხა. ქართულ გუნდს პლეი-ოფამდე ერთი ნაბიჯი აშორებს. შეხვედრა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე შედგა. ქუთაისელები კუკეშთან განმეორებით დაპირისპირებას უკვე ალბანეთში 16 აგვისტოს გამართავენ. ქიმაძის მოძრაობა. საჯარი მოშიატა 3-1. ცხინვალეგონი. სულ გამოიტანეს დარტყმა 4-1. გოლები გვაქვს მატჩი მარცხნი პასი. თავ წავიდა შესანიშნავია. დარტყმა 5-1. ბუდაპეშტის გრან-პრი დღეიდან 12 აგვისტოს ჩათვლით 90 ქვეყნის 626 ძიუდოისტი პირველობისთვის იბრძოლებს. საქართველოს ნაკრები ტურნირზე 11 სპორტსმენით არის წარდგენილი. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ტატამს ნაკრების კაპიტანი ვარლამ ლიპარტელიანიც დაუბრუნდება. ეს ტურნირი იქნება სექტემბერში ბაქოში გასამართი მსოფლიო ჩემპიონატამდე ბოლო მოსამზადებელი ასპარეზობა. მოამბე 3 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. კულტურაში ისევე როგორც ზოგადად ცხოვრებაში